უფლება და თავისუფლება. მოგესალმებით, ეს გახლავთ გადაცემა უფლება და თავისუფლება. გადაცემის თემა დღეს იქნება პრობლემები განათლების სისტემაში, მოსწავლეებს შორის ძალადობა, უსაფრთხო სკოლა და ძალადობაზე რეაგირების მექანიზმები, უნარები და კომპეტენციები, რომლებიც სკოლამ უნდა განავითაროს, პედაგოგების კომპეტენცია და ტრენინგები. ეს არის იმ თემების ჩამონათვალი, რომელსაც დღეს ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. მე ვარ მედეა იმერლიშვილი. წარმოგიდგენთ ჩემი დღევანდელი გადაცემის სტუმრებს: მაია ყუფარაძე, გაეროს ბავშვთა ფონდის განათლების პროგრამის ხელმძღვანელი, რეზო აფხაზავა, განათლების მკვლევარი, თამარ მოსიაშვილი, სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტის წარმომადგენელი, განათლების სპეციალისტი. და ტელეფონით დავუკავშირდებით მაია ცირამუას, ფსიქოლოგს და მოვისმენთ მის კომენტარსაც. დღევანდელი გადაცემა გამოხმაურება, რა თქმა უნდა, რამდენიმე დღის წინ მომხდარი ტრაგიკული შემთხვევისა თბილისსა და ოფშკვიტში, იმერეთში. მოკლულია 3 არასრულწლოვანი 2 დღის განმავლობაში. მწუხარებას გამოვთქვამ ოჯახების მიმართ. გადაცემის დასაწყისში მინდა სულ პატარა ამონარიდი წავიკითხო საქართველოს სახალხო დამცველის სპეციალური ანგარიშიდან ზოგად საგანმანათლებელ დაწესებულებებში მოსწავლეთა მიმართ ძალადობის კუთხით არსებული მდგომარეობის შესახებ. მოსწავლეებს შორის ძალადობის იდენტიფიცირება პასუხისმგებელი პირების მხრიდან მინიმალურია და არ ასახავს პრობლემის გავრცელების რეალურ სურათს. სკოლის დირექციის წარმომადგენლები და მანდატურები არ ფლობენ ბაზისურ ცოდნას ძალადობის სახეების შესახებ. მათ უჭერთ ძალადობის ცნების განსაზღვრა. სკოლებში არ არსებობს ძალადობის იდენტიფიცირებისა და რეაგირების ერთგვაროვანი მექანიზმი. სახალხო დამცველის რწმუნებულებმა მოინახულეს მთელი საქართველოს მასშტაბით 109 ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულება, აქედან 98 საჯარო სკოლა იყო, 5 კერძო სკოლა და 6 სკოლა პანსიონი. და ეს სპეციალური ანგარიში 2017 წლის 17 ოქტომბერს გამოქვეყნდა. ჩემი პირველი შეკითხვა, მაია, მოდი თქვენი დავიწყოთ. როგორი უნდა იყოს სკოლა? რა მოლოდინი გვაქვს სკოლისგან? რას ნიშნავს უსაფრთხო სკოლა? ეს ცოტა დიდი და ფართო თემა. თუ არსებობს ერთიანი ხედვა ამის შესახებ? მივესალმები მაყურებელს. სკოლას უნდა ქონდეს საამგზდელო, არა მარტო საგანმანათლებლო, არამედ საამგზდელო ვალდებულება და მისი ერთ-ერთი მთავარი მიზანი ბავშვთა განათლებასთან ერთად უნდა იყოს, რომ სკოლაში შეიქმნას ძალიან პოზიტიური მოსურნე გარემო, სადაც ბავშვი მოსწავლე თავს ძალიან კომფორტულად და ბედნიერად გრძნობს. სკოლაში პერსონალში რამოდენიმე პოზიცია არსებობს, რომელიც პირდაპირ ანგარიშვალდებულია ფუნქციურად, რომ უზრუნველყოს ეს პოზიტიური გარემოს შექმნა და დამკვიდრება სკოლაში. ეს გახლავთ პირველ რიგში მასწავლებელი, მას ყოველდღიური, ყოველწუთიერი და წამიერი ურთიერთობა აქვს მოსწავლესთან და ის ვალდებული არის ბავშვის მოსწავლის როგორც განათლებაზე, ასევე მის აღზრდაზე. ეს გახლავთ ფსიქოლოგი, ეს გახლავთ მანდატური და ეს გახლავთ დირექტორი, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს სკოლის ლიდერი. ძალადობასთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ყველა ამ ადამიანს, რომელსაც უკავიათ დღეს ეს თანამდებობები სკოლებში, კარგად გქონდეთ გააზრებული ძალადობის ფორმები. იმიტომ რომ როგორც ჩვენ ანგარიშები და კვლევები გვაჩვენებენ, დღეს სკოლაში მასწავლებელს არ აქვს კარგად გააზრებული ძალადობის ფორმები და ხშირად დისციპლინა, პოზიტიური დისციპლინა არ არის გამიჯნული ბავშვზე ძალადობისაგან. ბავშვი ხდება ხშირად არა მარტო თავისი თანატოლების მიერ, არამედ მასწავლებლების მიერაც დაცინვის
საგანი, ობიექტი, მას უყვირიან, შეიძლება ფიზიკურად შეეხონ, მას აძებებენ გაკვეთილიდან. მოკლედ არასათანადოდ ეპყრობიან ამა თუ იმ მიზეზის გამო, რომელზეც მასწავლებელმა უბრალოდ გამოსავალიც კი არ იცის. და თუ კი მასწავლებელს ან სკოლის დირექტორს ვკითხავთ, თუ ის რატომ ექცევა მოსწავლეს ასე, ის გეტყვით, რომ მისი მცდელობა არის ბავშვში დისციპლინა განავითაროს. ანუ ცალსახად აქ საუბარი არის იმაზე, რომ არ არის ცოდნა და კომპეტენცია მასწავლებელში და სკოლის ადმინისტრაციაში იმის შესახებ, თუ როგორ გამოიხატება ძალადობა, როგორ არის შესაძლებელი ძალადობის თავიდან არიდება და რა უნდა გააკეთოს ამისათვის სკოლამ და სკოლის პერსონალმა. დღეს ყველა სკოლა არ არის ვალდებული, რომ დაიქირავოს ფსიქოლოგი. შესაბამისად, მანდატურების დაქირავება სკოლაში ხდება დირექტორის გადაწყვეტილების შესაბამისად. თუ კი რამოდენიმე წლის წინ მანდატური ანგარიშვალდებული იყო განათლების და მეცნიერების სამინისტროსთან, დღეს მანდატური ანგარიშვალდებული არის დირექტორთან. რაღაცნაირად მანდატური ხდება დირექტორის გავლენის ქვეშ და შესაბამისად გამტარებელი ხდება დირექტორის ინტერესის ან მასწავლებლის ინტერესის, რასაც ხშირ შემთხვევაში სკოლა მიყავს იმისკენ, რომ მანდატურის მიერ რაღაც წარმოქმნილი პრობლემის მიჩქმალა ხდება. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ კარგად იყოს გააზრებული, თუ რა ფუნქცია უნდა კონდეს ფსიქოლოგ სკოლაში, რა ფუნქცია უნდა კონდეს მანდატურ სკოლაში, რა ფუნქცია დირექტორს და რა მასწავლებელს და მათი თანამშრომლობა და გუნდური მუშაობა ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ ხშირად არასწორად არის გაგებული, როდესაც ამბობენ, რომ სკოლაში თუ კი ფსიქოლოგია, მას შეუძლია ყველანაირად პრობლემების გადაჭრა. არამც და არამც და არც მანდატურს არ უნდა დაევალოს ფსიქოლოგიური საკითხების გადაჭრა სკოლაში. იმიტომ რომ დღევანდელი კანონით მანდატურს არ ევალება უმაღლესი განათლების ქონა. შესაბამისად, ის უნდა ასრულებდეს იმ დავალებებს, იმ ამოცანებს, რაც მის კომპეტენციებს შეეფარდება. ეს კომპეტენციები არ არის გაწერილი და არ არის გამიჯნული ერთმანეთისგან, ან არ თანამშრომლობენ პედაგოგი, დირექტორი, მანდატური, ფსიქოლოგი ერთმანეთთან? იცით რა არის? აი ეს კვლევები ზუსტად იმის მანიშნებელი არის, რომ ეფექტური მუშაობა აი ამ ადამიანების, რა თქმა უნდა. ჩვენ ახლა შეიძლება ბევრი ვილაპარაკოთ, რომ არსებობს კანონი, არსებობს ადმინისტრაციული ნორმები, არსებობს სკოლაში ქცევის კოდექსი, პროფესიული ეთიკის დოკუმენტები მასწავლებლებისთვის, დირექტორებისათვის, ალბათ ფსიქოლოგებისათვის და მოსწავლეებისათვის, მაგრამ დღევანდელი ფაქტები და კვლევის შედეგები რეალურად იმის შესახებ მეტყველებენ, რომ ეს დაწერილი კანონები, ადმინისტრაციული ნორმები თუ სხვადასხვა ტექნიკური დოკუმენტები რეალურად არ სრულდება და ცოდნა მასწავლებლებში და სკოლის პერსონალში მანდატურების ჩათვლით, აი ამ დოკუმენტებში გაწერილი ცოდნის შესახებ პრაქტიკულად არ არსებობს. და არ შეიძლება აქვე არ დავამატოთ, რომ ძალიან რთული ადამიანს მოვთხოვოთ ისეთი რამის გაკეთება, რის შესახებაც მას არ აქვს ცოდნა. ცოდნას რეალურად და კომპეტენციებს უზრუნველყოფს ძალიან თანმიმდევრული და ძალიან კარგად უზრუნველყოფილი მომზადებისა და გადამზადების მექანიზმები, პროგრამები, გადამზადების პროგრამები, კურსები, გადამზადების პროგრამები. მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ დღეს განათლების სისტემა შესაძლებელია გადამზადების რაღაც ძალიან ფრაგმენტული აქტივობით შემოიფარგლოს, რაღაც სამდღიანი, ხუთდღიანი ტრეინინგებით, რაც რეალურად აბსოლუტურად არასაკმარისია, რომ გადამზადებულმა ადამიანმა ეს თეორიაში მიღებული ცოდნა ძალიან ეფექტურად და საფუძვლიანად სასწავლო გარემოში დანერგოს. ასე რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა უნდა მიენიჭოს როგორც მანდატურების მომზადებას, მათ გადამზადებას, ასევე მასწავლებლების ფუნდამენტურ მომზადებასა და გადამზადებას. ძალიან დიდი მადლობა. თქვენთან მექნება თამარ შეკითხვა. რა არის ის მთავარი კომპეტენციები, რაც უნდა განავითაროს დღეს სკოლა? და რამდენად ართმევს ამას თავს დღეს ჩვენი სკოლები? ეს კომპეტენციები არაერთ დოკუმენტშია
გაწერილი, მათ შორის ეროვნულ სასწავლო გეგმაში, განათლების ეროვნულ მიზნებში და საერთაშორისო დოკუმენტებში, მაგალითად გლობალური ეკონომიკური ფორუმი, რომლის უგანაც ბიზნეს ელიტა და უდიდესი სახელმწიფოების მეთაურები ყოველწლიურად აქვეყნებენ ამ კომპეტენციების ჩამონათვალს. მაგრამ ბოდიშს გიხდით, თამარ, მსმენელი გვირეკავს მობილურით, თუ შეიძლება მოდით მოვუსმინოთ, რომ არ ვალუდინოთ და შემდეგ განვაგრძოთ საუბარი დიდი ბოდიში. მოგესალმებით. გამარჯობათ, ქალბატონო. გამარჯობა. მინდოდა ეს პატარა შენიშნავთ ეს თეატრა. თუ თქვენ სურვილი აქვს მასმედიას, რომ მისი როლი გაიზარდოს, თქვა ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობის სამსახურის მხრივ, აი მაგალითად მარტივ კითხვას როგორ დავსვათ თქვენ დღეს თქვა ჩვენ გვაწუხებს, რომ ფორმები შემოვიდეს სკოლაში ბავშვებისათვის. ხო, სიტყვაზე ხარ ზოგადად რო დაიბარებთ ვიღაცას და ეთქვის, რომ აი ეს ხალხს ატუხებს, ერთი თვე რო გავა კონტროლი გაუწიეთ ზედამხედველი, ისევ მოიყვანა იგივე კითხვაზე დაუსვი და უნდა უთხრათ, აბა რა ამ კაცმა რომ დაგავალათ, რამე გააკეთეთ ამ მიმართულებით. მე მესამეჯერ უნდა მოიყვანოთ, მე ეს კაცი ან დაიმალება ვიც მოგყავთ, ან გააკეთებ საქმე და წინ წავა უფრო სწრაფად საქმე. ან ვერ დაიგოს საქმე, ბოლომდე ჩაუღრმავდეთ, ბოლომდე მისდიეთ და ნელ-ნელა განვითარდება. ამბობს პრობლემა და მე სხვაზე გადადიხარ ეს კალეიდოსკოპიური თემით და უბრალოდ ის დამოვწულოთ ბოლომდე. აი თქვენ კითხეთ ჩემ საქმე არა, მაგრამ თუ კი თქვენ აჯერ მოთხოვთ პასუხს ერთ და იგივე ადამიანს, ის აუცილებლად ან შეწუხდება და გააკეთებს იმ მიმართულებით საქმეს, ან დაიმალება და გვეცოდება რომ იმალება ეს ადამიანი და ეგაა. დიდი მადლობა. ჩვენ ამ თემას შეიძლება რომ კიდევ დავუბრუნდეთ გადაცემის მსვლელობისას. თამარ გისმენთ. მაგრამ ახლა კონკრეტულად რა უნარებს უნდა უნვითარებდეს, რა კი ჩვენი თემა არის ბავშვთა უსაფრთხოება, რომელიც ძალიან ფართო ცნებაა და კონკრეტულად როგორც მივხვდი საუბრობთ სასკოლო უსაფრთხოებაზე. სკოლა მოსწავლეს უნდა ასწავლოს როგორ გადაჭრას პრობლემები და ეს რომ ასწავლოს სკოლა მოსწავლეს, თვითონ სკოლა არ უნდა იყოს შეშინებული და სკოლას არ უნდა ეშინოდეს კონფლიქტის. სკოლამ კარგად უნდა იცოდეს, რომ კონფლიქტი არის ჩვენი ცხოვრების და მათ შორის სასკოლო ცხოვრების ნაწილი და კონფლიქტის არსებობა კი არ არის საშიში და ცუდი, ასე ვთქვათ, ცუდი და საშიში არის, როდესაც ჩვენ თვითონ არ ვიცით როგორ მოვაგვაროთ კონფლიქტები და ამასთან ერთად ბავშვებსაც არ ვასწავლით იმას, როგორ უნდა მოაგვაროს ბავშვმა კონფლიქტი. რადგან თუ ჩვენ სკოლაზე გავაკეთებთ მთელი პასუხისმგებლობის გადაცემას, ეს ვფიქრობ, რომ არარეალისტური იქნება, რადგან სკოლაში უსაფრთხოებაზე ძალიან ბევრი რამ მოქმედებს, ამაზე მედიაში არაერთხელ ითქვა, ეს არის ოჯახი, საზოგადოება, ქუჩა, მეზობელი და საერთოდ ძალიან ბევრი რამ და არის ესეთი რიტორიკული კითხვა, თუ თანხმდებით, რომ კარგი სკოლა არის სკოლა, რომელსაც არ ეშინია კონფლიქტების და კარგად აქვს გაცნობიერებული, რომ საშიშია, როდესაც სკოლამ არ იცის კონფლიქტები როგორ მოაგვაროს, აი შემდეგ მოდის უკვე მეორე კითხვა, სკოლა ამ კონფლიქტებს მარტო მოაგვარებს, თუ ამ კონფლიქტების მოგვარებაში მას სჭირდება კონკრეტ საზოგადოების კონკრეტული ჯგუფების მხარდაჭერა. იმიტომ რომ უსაფრთხოების ის კონცეფცია, რომელიც ჩვენს ქვეყანაში არსებობს, ხო ეს უსაფრთხოების კონცეფცია და ძირითადად ვისთანაც მე ვისაუბრე აი ამ ტრაგედიის შემდეგ მუდმივად მაინც საუბრობენ მანდატურზე, პატრულზე, ანუ კონტროლზე ორიენტირებულ უსაფრთხოებაზე საუბრობენ, რომელიც ხადია არსებობს და როდესაც მაღალი რისკია, ხო, კრიმინალური დანაშაულის, იქ კონტროლზე ორიენტირებული უსაფრთხოება უნდა გაძლიერდეს, ბევრი ვიდეოკამერაც უნდა იყოს, ბევრი მანდატურიც უნდა იყოს და ასე შემდეგ, მაგრამ კონტროლზე ორიენტირებული უსაფრთხოება არც ერთ შემთხვევაში არ არის პრობლემის გადაჭრის გზა. ანუ ორი კითხვა მე უბრალოდ შევაჯერებ ამ ჩემს ნათქვამს. ჩვენ გვინდა ისეთი სკოლები, ჩემი სურვილია ყოველ შემთხვევაში, რომელსაც კონფლიქტი არ ეშინია, რომელსაც გაცნობიერებული აქვს, რომ კონფლიქტი არის ჩვენი ცხოვრების და მათ შორის სასკოლო ცხოვრების ორგანული ნაწილი, მოდით ასე დავარქვათ. და თავარი გამოწვევა დღეს ჩვენი ცხოვრებისთვის, ბავშვების ცხოვრებისთვის, სკოლების ცხოვრებისთვის გახლავთ, რომ კონფლიქტი მოაგვაროს.
და როგორ უნდა მოაგვაროს პატრული და მანდატური ვიდეოკამერა ან კონტროლზე ორიენტირებული უსაფრთხოება არ არის გამოსავალი. ამაზე ნამდვილად ბევრი ვწერეთ, ბევრი ვიკვლიეთ, ბევრი ტრენინგები ჩავატარეთ. ეს გარკვეული ტიპის ცოდნა ჩვენ შევქმენით და წიგნებიც გვაქვს ამაზე გამოცემული, ორი სახელმძღვანელო გვაქვს ხო ჩვენ გამოცემული. მაგრამ ეს ცოდნა, რომელიც შეიქმნა საქართველოში არ არის საკმარისი. ამ ცოდნას სჭირდება რეალური განხორციელება და რეალური განხორციელება რომ მოხდეს, ჩვენ კონფლიქტის არ უნდა გვეშინოდეს. ჩვენ უნდა ვაღიაროთ, რომ კონფლიქტი არის ჩვენი ცხოვრების ნაწილი და ანუ თვალი არ უნდა დავხუჭოთ ამაზე. ვიფიქროთ, როგორ ვასწავლოთ კონფლიქტის მოგვარება ბავშვებს და ჩვენ თვითონაც როგორი პროცედურები უნდა ავამოქმედოთ სკოლაში, რომელიც შეიძლება გულისხმობდეს სკოლის გარე აქტორებთან თანამშრომლობასაც. ეს არის ჩემი მოსაზრება. დიდი მადლობა. დავამატებ თუ შეიძლება ქალბატონო თამარ, რომ ძალიან კარგი ტექნიკური რჩევები არსებობს პედაგოგიურ ლიტერატურაში მასწავლებლებისათვის. ერთი არის კონფლიქტის გადაჭრის საკითხები და მეორე არის ის თუ სკოლამ როგორ შეიძლება კონფლიქტის პრევენცია გააკეთოს, ანუ რეალურად ჩაშალოს კონფლიქტის შექმნის სიტუაცია. ეს არის უნარი სკოლის, რომ გამოიყენოს თანამედროვე მეთოდიკა. რეალურად ერთ-ერთი რაც საკმაოდ აპრობირებული არის, მაგალითად რომ მოხდეს პრობლემის იდენტიფიცირება მოსწავლის მიერ, მასწავლებლის მიერ და სხვა დაკავებული პერსონალის მიერ და მოხდეს აი ამ პრობლემაზე მყისიერი რეაგირება საუბრებით, პოზიტიური საუბრებით, ფსიქოსოციალური რეაბილიტაციის საშუალებით და აი ამ დაძაბულობის განეიტრალებით. მაგრამ მერწმუნეთ რომ აი ეს დაძაბულობის განეიტრალება, იცით, ეს არ არის მხოლოდ ალღო, რაც მასწავლებელს აქვს. ამისთვის არსებობს ძალიან მკაფიო ტექნიკური, ასე ვთქვათ, ინსტრუმენტები, ცოდნა, რასაც მასწავლებელი თუ სხვა პერსონალი უნდა ფლობდეს. და იცით, დავამატებ უბრალოდ, რომ არსებობს კანონები, ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ, არსებობს სხვადასხვა მასალები, მაგრამ აი ეს ყველაფერი გამოყენებული უნდა იყოს იმისათვის, რომ სკოლას სისტემა დაეხმაროს შიდა პოლიტიკის შემუშავებაში. აი ზუსტად ეხლა მაგაზე ვსაუბრობთ. ანუ სკოლას უნდა კონდეს გააზრებული თუ ამა თუ იმ პრობლემურ საკითხზე როგორი რეაგირება უნდა გააკეთოს იმისათვის, რომ მან პოზიტიური გარემო არა მარტო მთლიანად სკოლაში შექმნას, არამედ კლასში. და თუნდაც მივიწყებული პროფესიული ეთიკა, თუნდაც დაწერილი, მაგრამ მივიწყებული მოსწავლის კოდექსი. ეს რეალურად არის ისეთი დოკუმენტები, რომელიც პრაქტიკულად არ გამოიყენება. მაშინ რა არის სკოლის ფუნქცია? მოდით დავეხმაროთ სკოლას და დავავალდებულოთ, რომ მან შეიმუშავოს მისთვის ადგილობრივი პოლიტიკა, სტრატეგია სხვადასხვა რთულ საკითხებზე რეაგირებისა და პრევენციის, რომ არ დაიძაბოს საკლასო ოთახში თუ სკოლაში სიტუაცია. დაიძაბება შეეძლოთ რეაგირება შესაბამისი უნდა იყოს. ძალიან დიდი მადლობა. მოვტრიალდით თქვენსკენ რეზო. თქვენ 2 წლის წინ ბრძანდებოდით ჩვენ სტუდიაში, მაშინ გადაცემა გქონდა საგანზე მე და საზოგადოება, რომელსაც იმ პერიოდში ძალიან დიდი წინააღმდეგობა შეხვდა. და დღემდე გრძელდება, ხომ? დღეს ჩვენ არ ვსაუბრობთ აკადემიურ მოსწრებაზე, თუმცა რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, არც ეს თემაა პრობლემებისგან დაცლილი, მაგრამ დღეს ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, როგორ უნდა გადაიჭრას სკოლაში არსებული პრობლემები, რომლებიც უკავშირდება უსაფრთხოებას, ძალადობის აღმოფხვრას. როგორ უნდა გავზარდოთ ჩვენ მოქალაქე სკოლაში, როგორ უნდა აღვზარდოთ, როდესაც ყველა იმ წამოწყებას, რომელიც მიზნად ისახავს ამას, ხდება წინააღმდეგობა ჩვენი საზოგადოების მხრიდან. გრავს გარკვეულ საკითხებს ნამდვილად ხდება წინააღმდეგობა, მადლობა ღმერთს, ყველას არ ხდება მართალია, მაგრამ ყოველი შემთხვევისთვის როდესაც საუბრობთ ამ საკითხებზე, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი სულ ვეძებთ, რომ აი რა უნდა ქნა სკოლამ ამ დროს, რა უნდა ქნა სკოლამ, როდესაც აი ბავშვები წავლენ იქ საჩხუბ.
ანუ ჩვენ საუბრობთ უკვე სიტუაციებზე, როდესაც უკვე რაღაცა გარკვეული მძიმე მდგომარეობა დამდგარია უკვე. ანუ რაღაცას ცუდი ხდება. მაპატიეს თქვენს გაწყვეტინებთ მსმენელი გვირეკავს მობილურით და დიდი ბოდიში, ძალიან დიდი ბოდიში. გისმენთ? ალო, ეთერში ვარ? დიახ, შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა. რა არის იცით? ჯერ ჩვენ სკოლაში მოსწავლეების და მასწავლებლების ჩაცმულობა რას გავს? მერე ცევის წესდები. ეს არის მთავარი პრობლემა თქვენი აზრით სკოლებში? სკოლების მნიშვნელობა და მე ბავშვთა ინსტიტუტად მუშაობდი 10 წელი ძნელად აღსასწრებ ბავშვებთან და ყოველთვის ცდილობდი რომ სკოლაში ისინი ნაყოფილიყო კოდა დეცაბრიღობილიყო და ისე ბავშვები წესთან უწოდებდი და ძალიან ბევრი ბავშვი გადავარჩინე ციხეში წასვლაზე ახლა ისინი ქუჩაში ხვდებიან და მადლობას მეუბნები. კეთილი კი ბატონო. მეორე მსმენელიც ყავს და ამით ჩვენ შევწყვეტ მსმენელების ზარების მიღებას, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სასაუბრო დიახ. გისმენთ? გამარჯობა. მე ესეთი შეკითხვა მაქვს. მე მგონი ვერც მანდატორი, ვერც ფსიქოლოგი ვერაფერს ვერ გააკეთებს იმასთან მიმართებაში, რომ ისინი ჩაენაცვლენ სადღაც მოძღვრის ინსტიტუტს სკოლაში არსებულს, მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფოში არსებობს მწვავე სოციალური სიტუაცია. ბავშვები, რომლებიც იზრდებიან მშობლების გარეშე, ესენი არიან მაქსიმალურად თუ მდგომარეობაში თუ მინიმალურად უკეთეს მდგომარეობაში, რომლებიც მშობლებიც ასევე დროის წარებაზე არიან გადასულები კაფეებში, ბარებში, რესტორნებში, საზღვარგარეთ და ასე შემდეგ და მხოლოდ ჩვენ გვყავს Skype დედები, Skype მამები, Skype დედები, Skype ნათესავები და ასე ამ სიტუაციაში ვერანაირ გარანტიას ვერ მიცემს ვერც მანდატური, ვერც ფსიქოლოგი, ვერც მოძღვარიც რო შევიყვანოთ, რომ დანაშაულის პრევენციას ავარიზებთ ჩვენ თავს, იმიტომ რომ ბავშვები მოწყვეტილი არიან ამ სამყაროს და იზრდებიან მაქსიმალური აგრესიით, ის პოპულარიზაციასაც ეწევა ინტერნეტი. გასაგებია, დიდი მადლობა შეკითხვისთვის. შეგვიძლია განვაგრძელოთ, ჩვენ ვსაუბრობდით ჩამოყალიბებ აღზრდაზე, მოსწავლის ჩამოყალიბება და მენტალურ საკითხებზე. ჩვენ საუბრობთ უკვე, როდესაც უკვე რაღაცა გარკვეული საკითხები უკვე პრობლემური არის და გახდა უკვე პრობლემური, როდესაც მოსწავლეებს აქვთ ესეთი დანაშაულებრივი ქცევა, გადაცდომები მნიშვნელოვანი, აქ უკვე რეაგირება, რა თქმა უნდა, აუცილებელია, აქ ადეკვატური რეაგირება აუცილებელია, ყველა მხარის ჩართვა აუცილებელი და ასე შემდეგ, მაგრამ ეს არის უკვე პოსტფაქტუმ რეაგირება. ჩვენ საუბრობთ პრევენციაზე, აქ იყო საუბარი პრევენციაზე და ჩვენ თუ გვინდა პრევენციული ღონისძიებების გატარება, ეს უნდა დაიწყოს ადრეული ასაკიდან, ეს უნდა იყოს, ესე იგი, დაწყებული საბავშვო ბაღიდან, სკოლამდელი დაწესებულებებიდან, რა თქმა უნდა, მოსწავლის აღზრდა იწყება ოჯახში, დაბადებიდანვე და აი ამ ძირითადი ფუნდამენტური საკითხების ღირებულებების და ასე დამოკიდებულებების, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბება ხდება სადღაც სკოლაში შესვლის ასაკამდეც, მნიშვნელოვანი ღერძისგან განვითარება ხდება მაგ პერიოდში და შემდეგ უკვე, რა თქმა უნდა, ყველა თითეული კლასი, თითეული წელი მოსწავლის ცხოვრებაში არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამ პერიოდში თუ არ გვაქვს ჩვენ თანმიმდევრული მიზანმიმართული პოლიტიკა ამ ბავშვებთან, როგორ თანამშრომლობთ, სკოლა, ოჯახი, სახელმწიფო რა პოლიტიკას ატარებს, მედეა და საზოგადოება რა გარემოს უქმნის, ხო, თუ არ გვაქვს აი ესეთი მიდგომები, შესაბამისად ვიღებთ უკვე შედეგს, რომელზედაც რეაგირება უკვე აუცილებელია, მაგრამ ისეთი ეფექტის მომტანი უკვე აღარ არის სამწუხაროდ. შესაბამისად, როდესაც ვეძებთ უკვე გამოსავალს იმ შემთხვევაში, როდესაც უკვე გამოსავალი აღარ არის უკვე ეფექტური. რაც შეეხება აქ საუბრებს, რომ ეს ოჯახებში, რა თქმა უნდა, ოჯახების მდგომარეობა ძალიან მნიშვნელოვან განაპირობებს, მაგრამ სკოლა არის სოციალიზაციის ადგილი და მოქალაქეთ აღზრდა, სწორი მოქალაქის აღზრდა არის უმნიშვნელოვანესი, უპირველესი ამოცანა სკოლის. და შემდეგ არის გარკვეული დისციპლინების სწავლა და გარკვეული ტიპის მეცნიერებების შესწავლა სკოლის შიგნით. ანუ უმთავრესი ამოცანა მაინც არის მოქალაქის აღზრდა, ხო? და ჩვენი სახელმწიფო რა აღირებულებსაც
აღიარებს იმ ღირებულებების ინტეგრაცია და გათავისება უნდა ხდებოდეს სკოლაში, იმიტომ რომ სახელმწიფო მაგალითად ყველა სახელმწიფო და ყველა წყობა სხვათა შორის განათლებას იყენებდა როგორც ინსტრუმენტს იმისათვის რომ მოქალაქე აღეზარდა, ხო? საბჭოთა კავშირის დროს საბჭოთა მოქალაქეს დიდენ და ჩვენ ახლა თუ ამბობთ დემოკრატიულ ქვეყანას ვაშენებთ, უნდა ავზარდოთ ჩვენ ისეთი მოქალაქე, როგორც გვიწერია ზოგადი განათლების ეროვნულ მიზნებში. სამწუხაროდ ამას ვერ ვახერხებთ. თუმცა სინამდვილეში მე მგონი არც არის ეს ჩამოყალიბებული, შეიძლება სადღაც ეს წერია, მაგრამ ამ ეს დოკუმენტი რატომღაც ეხა ამ ბოლოს უფრო მეტი საუბარი დაიწყო, ხო, რომ ყოლებული 2005 წლიდან თუ 5-დან თუ 6 ხო, ну დაახლოებით აი მაგ პერიოდიდან ეს დოკუმენტი არსებობს, ძალიან კარგი დოკუმენტია, ძალიან სწორი რაღაცები წერია და დღეს ვიწყებთ ფიქს იმაზე, რომ ამ მიმართულებით განვავითაროთ მუშაობა და ის რომ მაგალითად სამოქალაქო რატო გვინდაო იძახდნენ სამოქალაქო განათლება ცალკე საგნად. აი სწორედ და მედეა საზოგადოება ცალკე სწორედ ამიტომ გვინდა რომ ინტეგრირება ამისი და ზოგადღირებულებებში გადატანა არ ხდება და მეტი ფოკუსირება არის საჭირო იმ პასუხისგებლობებზე, დამოკიდებულებებზე, ტოლერანტობაზე, შემწყნარებლობაზე, ხო და ასე შემდეგ, რომ ეს დაპირისპირებული ვექტორები რაღაცნაირად ცოტა შევასუსტოთ ჩვენ, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ რას ვხედავთ, ხო, ჩვენი ჩვილები რას ხედავენ, დაბადებიდან რას ხედავენ, დაპირისპირებულ საზოგადოებას ხშირად ორ ნაწილად გაყოფილ ბანაკებს, ეს არის ჩემი სკოლა, შენი სკოლა, ჩემი უბანი, შენი უბანი, ჩემი პოლიტიკური შეხედულება, შენი პოლიტიკური შეხედულება და ჩემი რელიგია, შენი რელიგია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი, უამრავი ყველა ფერზე ხდება ჩვენ საზოგადოებაში დაპირისპირება იმის მაგივრად, რომ ყველამ თავის პოზიციას, ყველა დარჩეს თავის პოზიციაზე და განაგრძოს თავისი პოზიციის სისწორის მტკიცება და თავისი განმოსახედიდან, ანუ ჩვენ არ შეგვიძლია ამის კეთება, ჩვენ ვართ ერთმანეთზე ამით ვცოცხლობთ. დღეს აი რომ შეხედოთ, გინდათ Facebook-ში ნახოთ, გინდათ მედიაში ნახოთ, ხო, რაც ხდება ხა წინა გადაცემაშიც ვიყავი სტუმრად და აი ზუსტად ის არ მოქმედებს, რომ მაგალითად ადამიანები, რომლებიც სიძულვინ სედით ლაპარაკობენ, რომლებიც აგრესიაზე ღიად საუბრობენ და ახორციელებენ ამ აგრესიას, ეს ადამიანები დღე და ღამე ტელევიზორში გვიზის ჩვენ. და ჩვენი შვილები ამას უყურებენ საინფორმაციო გამოშვებიდან დაწყებული, ტოქ-შოუები დამთავრებული და ესენი გახდნენ მოკლედ მოდაში შემოდის. კი, ყველა სასურველი სტუმრები გახდნენ მოკლედ აი ამ იმეების, რა ქვია, ამ გადაცემების და ასე შემდეგ. რა რიტორიკას ისმენენ ოჯახში, რა დამოკიდებულებებზე საუბრობენ, როგორი დამოკიდებულებებია განსხვავებულების მიმართ ჩვენ საზოგადოებაში, ხო? აი ეს არის, რომ რეალურად ეს ანუ ეს არის რაღაცა ქცევის მოდელი შემდეგ მათთვის. და როგორც კი განსხვავებული ისკოლელი, ჩემიანი, შენიანი, როგორც კი ჩრდება, მე აქტიურდება ეს მოდელი ურთიერთობის და ხდება მე უკომპრომისობა. საშინელი, ხო, ну თან ჩვენ პოლარიზაცია სამხრეთული ტემპერამენტი გვაქვს და ასე შემდეგ და ანუ რეალურად აქ არის ორი გამოსავალი, რაზეც აი ხა ჩვენ მოსტუმრებმაც ისაუბრეს, ხო, რომ ერთი არის ორი საკითხია, რომელზეც უნდა გამოხილოს ყურადღება. ერთი არის რეაგირების და რა თქმა უნდა კონტროლის საკითხი და მეორე არის პრევენციის და ღირებულებების დამკვიდრების საკითხი, ხო? მაგრამ ეს ძალიან ფრთხილად უნდა განხორციელდეს და ის რომ ხა ამის სტრატეგია ჩვენ არ გვჭირდება, როგორც ითქვა დღეს, ხო? რომ ამის სტრატეგია არ გვჭირდება და ჩვენ უნდა ვაკეთოთ და სტრატეგიები არ გვჭირდება და გზელვადიანი გეგმები არ გვჭირდება, ესე არ არის. იმიტომ რომ ჩვენ ზუსტად ეხა ვიმკით იმას, რომ გზელვადიანი გეგმა არ ქონდა და ყველა მინისტრი და ყველა მენეჯმენტი განათლების თავისებურად ცვლიდა ამას. შეიძლება თავისი ხედვიდან გამომდინარე კარგიც იყოს. შეიძლება ყველა ცვლილება კარგი იყოს, მაგრამ თვითონ თავად ამდენი ცვლილება არის ცუდი. ამაშია საქმე და ამიტომ გვჭირდება თანმიმდევრული. ამ კონტროლსა და ღირებულებებსა და პრევენციის შორის ბალანსი არის დასაჭერი, იმიტომ რომ შენ თუ მოსწავლე, შენ თუ ისეთი ატმოსფერო არ შექმენი სკოლაში, როგორც აი მაგალითად ექიმი რო ეგეჩხუბებოდეთ თქვენ მაგალითად რაღაც ჩივილების გამო. ხო არ ეტყვით იმას არაფერს. ხო და თუ და ვერც მიიღებთ შესაბამის კურნალობას. იგივე აქაც მე როცა ჩივილები მაქვს რაღაცა მტკივა სკოლაში, ხო როგორც სოციალური რაღაც ტკივილები მაქვს. მე ღია უნდა იყოს საზოგადოება, სკოლისას და ოჯახიც, რომ მე ამ ტკივილებზე შემეძლო საუბარი და არ მეშინოდეს იქიდან პირიქით რაღაცა უარყოფითი რეაქციის. შესაბამისად, როგორც ჩვენ ვიხსნებით ექიმებთან და ვეუბნებით ყველა ჩვენი პრობლემის წინაშე, რაც უნდა უხერხული იყოს ეს, ხო, ისევე უნდა იყოს გახსნილი, იმიტომ ჩვენ მისგან უნდა ექიმისგან ველოდებით შველას და ასევე უნდა ველოდებით ხარდაჭერა შველას მასწავლებლისგან, სკოლის ადმინისტრაციისგან, ოჯახისგან და იმ გარემოს. ძალიან დიდი მადლობა. ზუსტად ამ საკითხზე მინდოდა კითხვა დამესვა მე მაია ცირამუა. ხაზზე ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ მაიას კომენტარი. გამარჯობა მაია ფსიქოლოგი გახლავთ, მსმენელისთვის ვამბობ. სახალხო დამცველის იმ მკვლევარში, რომელზეც გადაცემის დასაწყისში, რომელიც ვახსენე გადაცემის დასაწყისში, ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებებში მოსწავლეთა მიმართ
ძალადობის კუთხით არსებული მდგომარეობა. რესპონდენტებისთვის და ამ შემთხვევაში ესახებათ მოსწავლეებს, დასმულ კითხვებს შორის არის ერთი ესეთი კითხვა: ვის მიმართავენ მოსწავლეები მათზე ძალადობის და მათი უფლებების დარღვევის შემთხვევაში? ეს ზუსტად ის თემაა, რომელსაც თქვენ საუბრობდით. დასახელებულ სხვადასხვა პასუხს შორის ყველაზე ხშირია რომ ისინი თავად შეეცდებიან პრობლემის მოგვარებას. ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ მოსწავლეებში არ არის ნდობა სკოლის მიმართ და სკოლის ადმინისტრაციის, პედაგოგების მიმართ? ამაზე საუბრობდა სწორედ ბატონი რეზოც. რა არის ამისი მიზეზი? თქვენ როგორც ფსიქოლოგი. დიახ, ეს ძალიან საინტერესო საკითხია მოგებული ამ კვლევიდან. ეს პრობლემის სათავეც ეს არის. მე ვიტყოდი, რომ არა მხოლოდ სააღმზელო, ნებისმიერი სააღმზელო სისტემის მიმართ ბავშვებს აქვთ უნდობლობა, ეს იქნება სკოლა, ეს იქნება ოჯახი და კიდე სხვა უწყებები, რომლებიც მათთან ურთიერთობენ. და თავარი ალბათ აქ არის ის, რომ არ არის მათთან დისკუსია, არ არის მათთან ესეთი კომუნიკაცია, რაც ფაქტობრივად ბავშვის მხრიდან ჩვენს მიმართ ნდობას აღწევს. ჩვენ არა ვართ მზად გავიზიაროთ ხოლმე მათი ემოციები. პარიტეტული არ არის ხოლმე ჩვენი ურთიერთობები მათთან. ყოველთვის და ეს არის კიდეც კომუნიკაციის ტექნოლოგიებში, რომელსაც მასწავლებელი აუცილებლად უნდა ფლობდეს, რომ რაც უფრო დირექტიულად მიმართავს ბავშვს, მით უფრო იკეტება ბავშვი და მით უფრო ნაკლებად უნდება მისი მოსმენა, რაც უფრო მეტ შენიშვნას აძლევს მას, რაც უფრო მეტად შეურაცხყოფს მას. ანუ ყველა კარი ჩაკეტილია ბავშვთან ურთიერთობისთვის, რამაც ის შეიძლება დიალოგზე წარმოიყვანოს. ამას გარდა როდესაც ბავშვებს შორის რაღაც პრობლემა, ეს იქნება ძალადობის შემთხვევა, ნებისმიერი სხვა რამ და ბავშვი მიდის უფროს ადამიანთან. ძალიან ხშირად აი პედაგოგებთან მუშაობის დროს მე მიკითხავს მათთვის, რომ აი რას გრძნობთ ამ დროს, როდესაც ბავშვი მოდის და გეუბნებათ, რომ მას რაღაცა სერიოზული პრობლემა აქვს, შეიძლება ეს იყოს ძალადობა, უფროსი ადამიანის მხრიდან, ოჯახში ძალადობა, წამყვანი ემოცია ყოველთვის არის უსუსურობის განცდა. ძალიან ხშირად ყოფილა ეს გახმოვანებული და ეს უსუსურობის განცდა უკავშირდება იმას, რომ ადამიანებმა არ იციან როგორ უპასუხონ ბავშვს და როგორ დაეხმარონ თუნდაც იმ პრობლემის მოგვარებაში, რომელსაც ბავშვი მიმართავს. ეს რაზე მეტყველებს, რომ ეს არცოდნა ხშირ შემთხვევაში უკავშირდება იმას, რომ არანაირი მით უმეტეს, როდესაც ეს არის სახელმწიფო სტრუქტურა, ხო? არანაირი დამცავი მექანიზმი კანონის დონეზე არ არსებობს, რეგულაციის დონეზე არ არსებობს, სისტემის დონეზე არ არსებობს. მასწავლებელმა უბრალოდ არ იცის რა უნდა იყოს შემდგომი ნაბიჯი, ვის უნდა მიმართონ, ვინ უნდა ჩაერთოს, შემდეგი პირი ვინ უნდა იყოს. ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე, რომ უბრალოდ არც კითხვის ამას საკუთარ საქმეთ. ესეც სხვათა შორის გამოიკვეთა ამ კვლევიდან, რომ მას არ მიაჩნია მისი პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ იგივე კვლევაში არის ესეთი საინტერესო მონაცემით, რომ მასწავლებლებმა არ იციან უბრალოდ ძალადობის რეფერირების პროცედურის არსებობის შესახებ. რატომ არ იციან? არ მიაწოდეს მათ, თვითონ არ დაინტერესდნენ, ან მიაწოდეს და არ ჩათვალეს ეს საინტერესოდ. ეს კითხვებია, რომელიც ჩდება ზოგადად აი ამ ყველაფერთან მიმართებაში. და რა თქმა უნდა, სტერეოტიპებით. ძალიან ბევრი მასწავლებელი ცხოვრობს იგივე სტერეოტიპებით, რასაც ცხოვრობს კი არა, ფაქტობრივად ამას ბავშვები ჩვენგან სწავლობენ. აი საიდან მოდის მაგალითად ის, რომ თუ კი ბავშვი იტყვის, რომ მისი ერთი კლასელი მეორე კლასელზე ძალადობს და ამის შესახებ განცხადებას გააკეთებს, უკაცრავად ეს ბავშვი გამოდის ჩამშვებ. ეს ისეთი გამჯდარია ჩვენს კულტურაში ყველა დონეზე. ზერო ძალიან ბევრი მიზეზი არსებობს იმის, რომ ბავშვები ჩვენთან არ მოვიდნენ, არ
გვითხრან თავიანთი პრობლემების შესახებ, ჩვენ არ ვიცით ხშირ შემთხვევაში რა გავაკეთოთ, ჩვენ არა გვაქვს სისტემა და ხშირად ჩვენ არ ყოფნის, აი როგორ ვთქვა, თუნდაც პასუხისმგებლობა და სიყვარულიც რაღაც მომენტში. რამდენჯერ ყოფილა ალბათ შემთხვევა, რომ მშობელთან მისულ ბავშვისთვის მშობელს უთქვამს, რომ მწადი და შენით მოაგვარე, არ დაეჩაგვრინო, ბიჭი არ ახარ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ამ სტერეოტიპებს, ცხოვრების ამ წესებს ჩვენ თავაზობთ ბავშვებს და შესაბამისად ისინიც ისე იქცევიან, როგორც ჩვენგან სწავლობენ. და ეს მე მგონი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხია, რომელზეც უნდა დავფიქრდეთ. აი ხა დღეს იყო ესეთი ძალიან საინტერესო შემთხვევა მეორე კლასის სახელმძღვანელოში ერთ-ერთმა მშობელმა აღმოაჩინა ლექსი ბავშვს ასწავლიან მეორე კლასში ესეთ რამის. ახლა მე ციტირება ზუსტად ვერ მოვახდენ, მაგრამ როგორადაც არ უნდა იყო ნაცემი, მაშინ ახარო ბიჭიო, როგორადაც არ უნდა იყო ნაცემი, რომ არ უნდა გახდე გამცემი და ეს გამცემი არის განმარტებული და გამცემის განმარტება არის მოღალატე. ეხლა წარმოიდგინეთ, თორსა მეორე კლასის სახელმძღვანელოში დევს აი ესეთი სასწავლო პროგრამა, ამას მასწავლებელი გადის ბავშვებთან ერთად და ანუ ეს ამას ლეგიტიმურად ვასწავლით ბავშვებს სკოლებში. თუმცა განმარტებულია ალბათ არასწორად. მოღალატე არ უნდა გახდეს, მაგრამ ამ შემთხვევაში მოღალატეობასთან არ გვაქვს მგონი საქმე ამაზე. ძალიან დიდი მადლობა მაია. მაგაშია პრობლემა, რომ ესე იგი იქაც კი სახელმძღვანელოშიც კი აი ქცევის ამ მოდელს, რომელზეც ახლა ჩვენ ვაპარაკობთ და რატომაც ეს ბავშვები არ ამბობენ, როდესაც ისინი ნაცემები არიან. სახელმძღვანელოებში ვუწერთ მათ და განმარტებას უკეთებთ რაღაც აბსურდულს და ყველაფერი გადასახედია სახელმძღვანელოები, სისტემა შესაქმნელია, მასწავლებლების მოსწავლეებთან კომუნიკაციის ფორმები შესაძლელია და ნუ კიდევ რა ვიცი ზოგადად ძალადობის და ადრეული დანაშაულის პრევენციის ძალიან სერიოზული სისტემა შესაქმნელი. სადაც რა თქმა უნდა იგულისხმება. ძალიან დიდი მადლობა. თქვენ უსმენთ მაია ცირამუას, ფსიქოლოგს. აი ისევ მივდივართ ბატონო. რაც შეეხება მოღალატეობას, სამშობლოს მოღალატე ნამდვილად არ უნდა გახდეთ, რადგანაც მეყნო ხე იქ რა კონტექსტში არის ის იქ არ იყო ეს კონტექსტი. მეგობარი და კლასელი თუ გცემს თუ რაღაცა, ეს სხვა საკითხია, ხამის განჩევარ თუ რთულია, მაგრამ რაც შეეხება მასწავლებლებს არიციან თუ არასწავლეს თუ ეს როგორც ეს რამდენიმე კითხვა დაისვა, ხო, ამასთან დაკავშირებით ჩვენ საუბრობდით აქ, რომ არიციან რა უნდა გააკეთონ. არა, ეს კვლევა გვაჩვენებს, რომ არიციან კი არა, არ თვლიან თავიანთ, ანუ ერთის მხრივ ეს ადამიანები ფიქრობენ, რომ ვერ ასხვავებენ რა არის ძალადობა და რა არა, და მეორეს მხრივ, როდესაც განემარტებათ მათ, რომ აი ეს საკითხები და აი ამაზე რეაგირება არ მიაჩნიათ თავიანთ ფუნქციად. ამაზე რეაგირება ხო? ჩვენ სამწუხაროდ ყველაზე არ მაქვს საუბარი, მაგრამ კვლევა ამას გვაჩვენებს, რომ ძალიან დიდი პროცენტია, რომელიც თვლის, რომ ეს მათი გადასაწყვეტი საკითხი არ არის. შეიძლება მათი გადასაწყვეტი საკითხი არ იყოს, მაგრამ რეაგირება ამაზე მოსახდენია და თუ შესაბამის კომპეტენცია არ აქვს, მეორე კიდევ უფრო ცუდი შემთხვევები შეიძლება ისიც იყოს. შეიძლება როდესაც შენი კომპეტენცია ეს არ არის და შენ ცდილობ ამის მოგვარებას. ესეც ხდება ხოლმე, რომ არასწორი ჩარევა ხდება. ანუ მასწავლებელმა ზუსტად უნდა იცოდეს თავის კომპეტენციაში რა შედის და იმ კომპეტენციის ფარგლებში იმოქმედოს. როგორც გაცდება მის კომპეტენციას, თვითონ კი არ უნდა გამოიჩინოს მე უკვე ზედმეტი ინიციატივა და რაღაც არასწორი მითითებები ხდება ხოლმე რა, ხშირად ხდება ასეთი რაღაცა. არამედ უნდა გადაამისამართოს რეფერირება, უნდა მოახდინოს სხვა შესაბამის უკვე შემდგომ კომპეტენტურ იმაზე ხო სამსახურს. დიდი მადლობა. აი ისე მთელი გადაცემის განმავლობაში რა თემაზეც არ დაგვეწყო საუბარი, ისევ მივდივართ კომპეტენციების საკითხზე. თქვენ საუბრობდით მაია ტრენინგების თაობაზე და თქვით, რომ არ არის საკმარისი ეს 2დღიანი და 3დღიანი ტრენინგები და გადამზადება, ხომ?
რა უნდა იყოს გამოსავალი? სხვა რა მექანიზმი უნდა იყოს აი ამ ტრენინგების პარალელურად რამ შეიძლება გაუმყაროს ის ცოდნა, რომელსაც იღებს პედაგოგი ამ ტრენინგებზე. თუმცა თქვენ აქვე ახსენეთ კიდეც ის სახელმძღვანელოც, რომელიც არ ვიცი რამდენ პროცენტს ექნება წაკითხული. იცით რა არის? ეხლა ეს ტრეინინგი რასაკვირველია, თვით მიზანი არ არის. ტრეინინგი არის საშუალება. მივახციოთ მიზანს, რომ გვყავდეს შედარებით ინფორმირებული და შედარებით კომპეტენტური არა მხოლოდ მასწავლებელი, არამედ სკოლის დირექტორიც, მათ შორის ფსიქოლოგის და მანდატურის დარაჯის და ყველა ის ადამიანი, რომელიც დღეს სკოლაში მუშაობს. მაგრამ იცით, ცოტა რომ გავცდეთ მხოლოდ აი სკოლის დონეს. იმიტომ რომ დღეს რატომღაც შეცდომ მე ვფიქრობ რომ შეცდომა მხოლოდ სკოლაზე და განათლების სისტემაზე საუბარი, როდესაც თვითონ აი ამ ბავშვის მოზარდის საჭიროებები და ინტერესები ძალიან კომპლექსურია, ის იწყება რასაკვირველია ოჯახში, ის ვრცელდება ქუჩაში, ის გადადის საგანმანათლებლო დაწესებულებაში, მერე ქუჩაში და სხვა დაწესებულებებში თუ თანატოლებთან. ამ ბავშვებს და მოზარდებს ყველას აქვს თავისი ინტერესები. მათ უსაზღვრო პოტენციალი აქვთ, რომლის რეალიზებას ისინი პოზიტიურ გარემოში, მათთვის კომფორტულ გარემოში სკოლებში ვერ ახერხებენ. მაგრამ ისინი თავიანთი პოტენციალის, ასე ვთქვათ, რეალიზებას, ხო, ის ძალა, ის ენერგეტიკა, რაც მათშია, სამწუხაროდ სკოლის მერეც ვერ ახერხებენ. დღეს, დღევანდელი 21 საუკუნე, ძალიან ბევრი საინტერესო რაღაცით არის, რომელიც მათთვის ხელმისაწვდომი არ არის. არ არის ყველასთვის ხელმისაწვდომი სპორტი, შეიძლება აინტერესებდეს, მაგრამ ვერ დადიოდეს. არსებობს რაღაცა სექციური აქტივობები, არსებობს კლუბები და ასე შემდეგ, იცით? ამიტომ სახელმწიფომ უნდა იფიქროს, თუ რა შესთავაზოს მოზარდს სკოლის შემდეგ და როგორ მოახდინოს მისი დროის, თავისუფალი დროის ისე ორგანიზება, რომელიც ბავშვს აინტერესებს კიდევაც მოზარდს და მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია მისივე განვითარებისთვის. ანუ ის უნდა დავაკავოთ იმ საკითხებით და იმ საქმეებით, რაც მას აინტერესებს და სჭირდება. და ზუსტად აი ამის კონცეპტუალიზაცია არის საჭირო. ჩვენ გვყავს დეპარტამენტი ახალგაზრდობის, რომელიც ეხლა განათლების და მეცნიერების სამინისტროს შეუერთეს. მე ვფიქრობ, მათი ერთ-ერთი მთავარი საზრუნავი ზუსტად უნდა გახდეს, თუ რა სერვისები მიაწოდონ ბავშვებს, მოზარდებს სკოლის შემდეგ, ასევე რომ ისინი მათთვის სასარგებლო დააკავონ და თუ კი რასაკვირველია ეს იქნება ფასეული, მაშინ როგორ უნდა მოხდეს მატერიალური უზრუნველყოფა იმისა, რომ ზოგისთვის ეს სერვისი ხელმისაწვდომი იყოს, იმიტომ რომ შეუძლია მის ოჯახს გადახდა, მაგრამ თუ კი ვინმეს არ შეუძლია სერვისით ხელმძღვანელობა, მაშინ სახელმწიფოს როლი რა უნდა იყოს, რომ ყველასთვის თანაბრად მათთვის მნიშვნელოვანი სერვისები, ეს სპორტი იქნება თუ სხვა რაღაცა კლუბური ცხოვრება, გახდეს მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ როდესაც მათ რამე აინტერესებს და არა აქვთ, აი ეს არის ზუსტად ძალადობაში ერთ-ერთი ფაქტორი ძალადობის, ისინი გაღიზიანებული ხდებიან, ჩხუბს იწყებენ, მოპარვას იწყებენ სახლში ნივთების, რომლებსაც მერე ალომბარდებენ, მერე მიდიან ტოტალიზატორებში, მერე თვრებიან, მერე სიგარეს, ნარკოტიკებს ეტანებიან. ჩვენ გვაქვს კანონი, რომელიც ამას ყველაფერს გრძალავს, მაგრამ ცხადში ჩვენ ყველა ვხედავთ, რომ ეს ყველაფერი არ იკრძალება, იმიტომ რომ ისინი ლომბარდებშიც აბარებენ, ტოტალიზატორებში თამაშობენ, სპირტიან სასმელებსაც იღებენ, სიგარეტსაც ეწევიან და მათ ძვირფას დროს მათთვის ძალიან არაჯანსაღ გარემოში ატარებენ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრას, თავდება ჩვენი გადაცემა, თუმცა ვფიქრობ ძალიან ბევრი რამ კიდევ დაგვრჩა სათქმელი და მე ვფიქრობ, რომ ამ თემებს ჩვენ კიდევ დავუბრუნდებით. მაია ყუფარაძე, გაეროს ბავშვთა ფონდის განათლების პროგრამის ხელმძღვანელი, რეზო აფხაზავა, განათლების მკვლევარი, თამარ მოსიაშვილი, სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტის წარმომადგენელი, განათლების სპეციალისტი და მაია ცირამუა, ფსიქოლოგი. ესენი არიან ადამიანები, რომლებმაც მიიღეს მონაწილეობა დღევანდელ გადაცემაში. მედეა იმერლიშვილი მუშაობდა სტუდიაში. მომდევნო ხუთშაბათამდე გემშვიდობებით. ნახვამდის. მადლობა თქვენ. უფლება და თავისუფლება.